ხარ აქტიური ახალგაზრდა. იღებ მონაწილეობას სასწავლო აქტივობებში. გადიხარ სტაჟირებას. მუშაობ, მოხალისეობ და ვითარდები და ამას არ მოხდება აღიარება. არსად ისახება ის კომპეტენციები, რომელსაც იძენ განვითარებისას. ზუსტად ამიტომ, ჩვენ ამბრელამ შევქმენით ბაჯების, ანუ იგივე სამკერდე ნიშნების ონლაინ სისტემა, შენი უნარჩვევებისა და მიღწევის გასაჯაროებისა და აღიარების მიზნით. ბაჯების სისტემა მოგცემს საშუალებას ასახო შეძენილი უნარჩვევები შენ სოციალურ ქსელების პლატფორმებზე თუ CV-ში. დამსაქმებელს გაუადვილო შენი გაცნობა და გაზარდო დასაქმების შანსები. გარდა ამისა, შენ ზუსტად და უკეთესად გეცოდინება რა იცი და რა შეგიძლია, რათა უკეთ დაგეგმო პიროვნული განვითარების პროცესი. ბაჯკრაფტის პლატფორმაზე შევიმუშავეთ პროგრამა, რომელშიც ნებისმიერ ახალგაზრდა შეუძლია ჩაერთოს. განახორციელოს პროექტის ფარგლებში არსებული აქტივობები, როგორც ორგანიზაციის საქმიანობაში, ასევე დამოუკიდებლად და დაჯილდოვდეს შესაბამისი ბაჯებით. პროექტში ჩასართავად დარეგისტრირდი, გააკეთე ის რაც გიყვარს, განავითარე უნარჩვევები და დააგროვე ბაჯები. წარმატებულ მონაწილეებს ექნებათ რეკომენდაცია ამბრელასგან დამსაქმებლისათვის, პრიორიტეტული შანსები ჩვენს საერთაშორისო და ადგილობრივ პროექტებში ჩასართავად. ასევე, უბრალოდ იყო აღიარებული, აქტიური და წარმატებული ახალგაზრდა. დამატებითი დეტალური ინფორმაცია შეგიძლიათ მოიპოვოთ ქვემოთ აღწერაში ან დაგვიკავშირდეთ. არ გამოტოვო შესაძლებლობა. ჩაერთე.